მოგესალმებით ჩემო საყვარელო ხალხო. მოგესალმებით რუსთაველებო. მივესალმებით ჩას საქართველოს. ფერისალების წინვალებასაც აუძგილოცავთ. დღეს რუსთაველებს ხვდებით ხალხო. რუსთავს ისე როგორც ჩვენს ქვეყანას დიდი ისტორია აქვს, მაგრამ მე-20 საუკუნის შუა წლებიდან რუსთავმა ახალი სიცოცხლე შეიძინა და საქართველოს უდიდესი სამრეწველო ცენტრი გახდა. ამ ქალაქში განსაკუთრებულად იგრძნობოდა ქართველი კაცის მუყაითი შრომა. თავის დროზე მთელი საქართველოდან რუსთავში მოიყარეს თავი ქართველმა ინჟინერებმა და უდიდესი საინჟინრო სამეცნიერო პოტენციალი შექმნეს. აქ რუსთავში ქართველებთან ერთად მრავალი ეროვნების ხალხი ცხოვრობდა. ეს ქალაქი იყო ყველასი, ვისაც შრომა და გარჯა უყვარდა. ერთ დროს ამ ქალაქში კულტურული ცხოვრება ჩქებდა. რუსთავის დრამატული თეატრი საუკეთესო აკადემიურ თეატრებს სტოლს არუდებდა და მისი სპექტაკლები დღემდე ახსოვს მაყურებელს. ანსამბლ რუსთავის საშემსრულებლო ოსტატობამ კი ქართული სიმღერითა და ცეკვით მთელი მსოფლიო აღაფრთოვანა. აი ასეთი ქალაქი და ერთ დროს ქართული ინდუსტრიის ბურჯი დღეს თითქმის უფუნქციოდაა დარჩენილი. 90-იანი წლები უმძიმესი აღმოჩნდა მთელი ქვეყნისათვის. რუსთავს ეს განსაკუთრებით შეეხო. ქალაქი, რომელშიც 90-მდე დიდი და საშუალო საწარმო მუშაობდა, მათ შორის გიგანტური მეტალურგიული კომბინატი, აზოტის ქიმიური, ბოჭკოს და ცემენტის ქარხნები და მრავალი სხვა, დღეს თითქმის გაცამტვერებულია. კვალიფიციური მეტალურგები, ინჟინერები და ქიმიკოსები უფუნქციოდ დარჩნენ. ხოლო ათეულ ათასობით მუშა სამსახურე ბედის ანაბარადაა მიტოვებული. ამდენი წელი გავიდა, დაიწყუცი მა. თბილისში მაგრაც იმდადა ჩამოასწარე. აბა გაუძლო, ცოტა გაუძლო, ცოტა მაგარი ტემპით წავალ და დავდგეთ. ათეული ათასობით მუშა მოსამსახურე ბედის ანაბარადაა მიტოვებული. ამდენი წელი გავიდა და 5000 მეტალურგი ახლა ელოდება სახელმწიფო დავალიანების მიღებას. ამ სახის გადახდას მათ სააკაშვილიც დაჰპირდა, მაგრამ როგორც ყოველთვის ესეც დაპირებად დარჩა. მე სიტყვას ვაძლევ ჩვენს მეტალურგებს, რომ აუცილებლად აღვადგენთ სამართლიანობას და თქვენ მიიღებთ თქვენს კუთვნილ ხელფასს და თქვენ დაიჭერთ თქვენ კუთვნილი ადგილს თქვენს ცხოვრებაში. სიტყვას ვაძლევ ჩვენს მეტალურგებს, რომ აუცილებლად აღვადგენთ სამართლიანობას და თქვენ მიიღებთ თქვენს კუთვნილ ხელფასს და თქვენ დაისაკუთრებთ იმ ადგილს, რასაც იმსახურებთ თქვენი ცხოვრების მანძილზე. კარგად ვიცი, რომ დღეს ეს გამჯე ხალხი სიღარიბის ისეთ ზღვარზეა, რომ ლამის შიმშილობს. უდიდესი უმრავლესობა სოციალურად დაუცველთათვის განკუთვნილი დახმარების მოლოდინშია. ამ დახმარების მისაღებად ჩინოვნიკებისათვის იმის მტკიცება უწევთ, რომ სიღატაკეში ცხოვრობენ. ეს დამამცირებელი ყოფა უნდა დამთავრდეს. სააკაშვილი ამაღად გვიმტკიცებს, რომ საქართველოს ოქროს ხანა დაუდგა მაშინ, როდესაც ერთ-ერთი კვლევის მიხედვით რუსთავის მოსახლეობის ნაწილი ითხოვს, რომ ქალაქს სოციალური კატასტროფის საგანგებო ზონის სტატუსი მიენიჭოს. აი ესე საცინად გვიგებს ეს კაცი და ოქროს ხანას უწოდებს ამას, რაც დღეს არიან რუსთაველები. აი რა მდგომარეობაშია დღეს ჩვენი ხალხი. დღეს გაპარტახებული და ხრიოკია რუსთავი. არადა იყო დრო შორეულ წარსულში, როცა რუსთავს ბოსტან ქალაქი ერქვა, რაც ბაღნარ ქალაქს ნიშნავდა. რუსთავი ისევ გაიმართება წელში, ისევ დადგება ფეხზე. დიახ, ჩვენ სასწრაფოდ უნდა გავიმართოთ წელში. გაჭირვება უნდა დავძლიოთ. ჩვენ სწორედ დღეს უნდა ამოვიდეთ ამ სიდუხჭირიდან. ყველამ ამოვიგდოთ თავიდან ის, რომ ჩვენი დრო წასულია, რომ ჩვენთვის კი არ გვინდა წელგამართული ცხოვრება, არამედ მხოლოდ შვილებისათვის ზრუნავ, რომ იქნებ მათ მაინც ეშველოთ რამე. დადგა დრო, როცა ჩვენ ცხოვრებაზეც უნდა ვიზრუნოთ და თუ ამას შევძლებთ, მაშინ ჩვენი შვილების მომავალსაც ეშველება. მათი მომავალი დღეს უკვე დაწყებულია. ხალხო, ჩვენ შვილებს ისეთი მშობლები სჭირდებათ, რომლებსაც დაეყრდნობიან, რომლებითაც იამაყებენ. შვილებზე ზრუნვა საკუთარ ცხოვრებაზე ხელის ჩაქნევას სულაც არ ნიშნავს. ჩვენი ცხოვრება ფოლადივით უნდა გამოვჭედოთ ჩვენივე ხელით და თქვენზე უკეთ რუსთაველებო ვინ იცის ეს საქმე. ჩვენ აუცილებლად უნდა ავაშენოთ განვითარებული დემოკრატიული ქვეყანა და არა თავგასული თანამდებობის
პირების გასართობად მოწყობილი ბუტაფორია. წინა შეხვედრა ბათუმელებთან მქონდა. ბათუმში განსაკუთრებით იგრძნობა ეს საფრთხე, რომელიც მალე აქაურობასაც დაემუქრება თუ დროზე არ შევაჩერეთ ეს თავგასული ხელისუფლება. ამის უფლებას ჩვენ მას არ მივცემ. ამას მეკპირდებით და აუცილებლად შევასრულებ. ჩვენს გასაკეთებელს სხვა ვერავინ გააკეთებს, იცოდეთ. ჩვენი ქვეყანა ჩვენვე უნდა დავალაგოთ და ეს პასუხისმგებლობა ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ და ყველამ ერთად გავინაწილოთ. საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! სასწრაფოდ უნდა დამყარდეს წონასწორობა საკანონმდებლო აღმასრულებელ და აღმასრულებელ ხელისუფლებებს შორის. ახლა ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა კომედია და ფარსია. საშინაო პოლიტიკა კი ტრაგიკული. ორივე უნდა გამოსწორდეს და ერთმანეთის შესაბამისი გახდეს. საგარეო პოლიტიკა უნდა იყოს რეალისტური, პრინციპული და ამავე დროს მოქნილი, რათა საშინაო პოლიტიკა ეკონომიკურ და კულტურულ განვითარებას თავისუფლად ემსახურებოდეს და პირიქით, საგარეო პოლიტიკა საიმედოდ გაუმაგრებს ზოგს ადამიანის თავისუფლების პრინციპულად დამცველი და ხელშემწყობის სამართლიანი და დემოკრატიული საშინაო პოლიტიკა. ჩვენ შევძლებთ და ამას მივახცევთ, მეკბიდებით. ამას მე შევძლებთ, თქვენ შევძლებთ, თქვენთან ერთად შევძლებთ. მე და თქვენ ერთად შევძლებთ და წინ ვერაფერი ვერ დაგვიდგება. ჩვენს ქვეყანაში ზედაპირულობა და არაპროფესიონალიზმი საამაყოა და შემოსავლიანით საუბედუროთ, როგორც კარგად თქვენ მოგესწრებათ. მოჩვენებითობის ბატონობა უნდა დამთავრდეს და ეს მალე დამთავრდება, მე ამის პირობას გაძლევთ. თვითმართველები ვეღარ აღზევდებიან და თავზე ვეღარ დააჯდებიან პატიოსან ხალხს. მინდა დღეს ამ ქალაქიდან, რუსთავიდან მიმართო ჩვენს ძმებს და დებს. მათ ვისაც ჯერ კიდევ ჯერა იმ გამოგონებული საფრთხისა, რომ ნაციონალური მოძრაობა თუ არ იქნება ხელისუფლებაში, აღარ სახელმწიფო იარსებებს. არ შეიძლება ხელისუფლების სულება ქვეყნისთვის ტრაგედია წარმოაჩინო, დააშინო ყველა მუდმივად გრევისა და არასტაბილურობაზე ელაპარაკო. სინამდვილეში სწორედ ასეთი რიტორიკა ემუქრება ქვეყნის სტაბილურობას და სახელმწიფოებრიობას. აშინებს ბიზნესს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არყევს ადამიანების ფსიქიკას. რამდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა ქართველ ბიზნესმენთა საყურადღებოდ. მე ცოტა ვჩხარობ, მე შინია რომ წვიმა არ მოვიდეს. როგორ ფიქრობთ, მოვა წვიმა? რამდენიმე სიტყვა მინდა ქართველ ბიზნესმენთა საყურადღებოდ რომ თქვა. ბიზნესთან დამოკიდებულებაში ყველაზე კარგად ჩანს, როგორ უყურებს ხელისუფლება დასაქმების პრობლემის გადაწყვეტას. სამუშაო ადგილებს არ ქმნის მთავრობა და მით უმეტეს არ ქმნის დასაქმების სამინისტრო. სამუშაო ადგილებს სწორედ ბიზნესი ქმნის, სწორედ გამართული ბიზნესი. მთავრობის მოვალეობა კი ხელს უნდა უწყობდეს ბიზნესის განვითარებას, შესაბამისი გარემოს შექმნას. ამის გარეშე წარმოუდგენელია უმუშევრობის პრობლემის დაძლევა და ეკონომიკის ზრდა. ჩვენთან ბიზნესი განიხილება როგორც დაფინანსების წყარო ხელისუფლების მიზნების მისაღწევად. ბიზნესმენი კი გასაწევ ობიექტად. აუ დავით, ცოტას დაგველოდოს. ხელისუფლებისათვის ბიზნესმენი კასობრივი მტერია, რომელიც ან უნდა დახვდეს მათ ნებას, ან უნდა განადგურდეს. ვინც ნაცმოძრაობის ხარდაჭერი არ არის და ხელისუფლების მითითებებს არ ასრულებს, ის აუცილებლად გაკოტრდება, თუ საერთოდ დაჭერას გადაურჩა. ასეთი არანორმალური ვითარება მოგვიტანა სააკაშვილის პოლიტიკამ. როდესაც თავისუფალი ბიზნესის ხარდაჭერის ნაცვლად სახელმწიფო სრულად აკონტროლებს ბიზნესს და ქმნის მონოპოლიებს, ეს არის სწორედ თავი და თავი იმისა, რომ ქვეყანაში რეალურად ბიზნესი არ ვითარდება და სამუშაო ადგილებიც არ იქმნება. მე ძალიან კარგად ვიცი რა სჭირდება ბიზნესმენს და ბიზნესის განვითარებას. ბიზნესისათვის მთავარია სტაბილური გარემო, ჩამოყალიბებული და მკაფიოდ განსაზღვრული თამაშის წესები. პოლიტიკური ტყეები და თამაშის წესების ხშირი ცვლა არასტაბილურობის განცდას აჩენს და ეს საფრთხეს უქმნის მათ საქმეს. ასეთი არასტაბილური ხელისუფლების ხელში ვერც ბიზნესი იქნება უსაფრთხო და შესაბამისად ვერც ეკონომიკა ვერ განვითარდება. ქართველმა ბიზნესმენებმა საკუთარ თავზე გამოსცადეს, რას ნიშნავს კანონიერი ქურდების მიერ დამყარებული წესრიგი. ძალიან მოდიშ ვიხდი, რომ წვიმაში დგეხარ და მე აქედან გესაუბრებით. ძალიან მიჩქარებ. მაგრამ დავდგეთ.
დამთავრდება მთელ ქვეყანაში და აღარასოდეს განმეორდება. ქართული ქურდული წესრიგი ხელისუფლებამ კი არ მოსპო, არამედ ჩაანაცვლა და ერთი მოძალადე მეორეთი შეიცვალა და მე მგონი კიდევ უარესი მივიღეთ. ამიტომ ვპირდები ჩვენს ბიზნესმენებს. ჩვენ დავამყარებთ წესრიგს, რომელიც შექმნის სტაბილურ კანონზე დაფუძნებულ გარემოს. დადგინდება თამაშის წესები და მისი შეცვლა ხელისუფლების ნებასურვილზე აღარ იქნება დამოკიდებული. ამის პირობას მე გაძლევთ. ასევე ჩვენ აღვადგენთ დამოუკიდებელ არბიტრაჟს, რომელიც გადაწყვეტ დავებს სახელმწიფოსა და ბიზნესმენს შორის. არბიტრაჟი ძალიან ცოტა ხანს ფუნქციონირებდა საქართველოში, თუ გახსოვთ და ის იყო სერიოზული ინსტიტუციური ბერკეტი ხელისუფლების განკუთვნილებისაგან ბიზნესის დასაცავად. სწორედ ამიტომ გააუქმა იგი ხელისუფლებამ. ჩვენ ამ ინსტიტუტს აუცილებლად აღვადგენთ და გავაძლიერებთ. დიახ, ჩვენ მოვად და დავამყარებთ წესრიგს, მაგრამ ეს წესრიგი დემოკრატიაზე, სამართლის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისცემაზე დამყარებული წესრიგი იქნება. ეს ხელისუფლება ხალხს იმითაც აშინებს, თითქოს ჩვენ მისი ოპონენტები პატიმრებს გავათავისუფლებთ და ყველა დამნაშავეს გარეთ გამოუშვებთ. ამას სინამდვილეში თვითონ აკეთებენ. ნამდვილი კრიმინალები გარეთ გამოუშვეს და ზონდერ ბრიგადაში განაწესეს, ხოლო არაერთი უდანაშაულო ადამიანი ციხეში ხავს გამომწვეული. როგორ მოხდა, რომ საქართველოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მშრომელ ქალაქს დღეს ყველაზე მეტი პატიმარი ხავს. იქნებ ეს იმის ბრალია, რომ ერთდროს წელ გამართულ ქალაქს გაუგულარი უმუშევრობა და ზიღატაკე დააწყდა თავს. იქნებ შიმშილმა და გაჭირვება მიიყვანა ადამიანები დანაშაულებამდე. აწუხებს ეს კითხვები ვინმეს ხელისუფლებაში. შიერი კაცი ურს რომ მოიბარავს მითხარით ერთი, როგორ შეიძლება წლობით ციხეში რომ იჯდეს. ყველა პატიმარი ჩვენი მოქალაქეა და მათი დროებითი იზოლაცია სულაც არ ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ უარ უნდა თქვას თავის მოქალაქეზე და არაფრად ჩააგდოს თითოეული პატიმრის ბედი. თოდაც გაუძლოთ კიდევ ბოდის მოგიხდით და 15 წუთში როგორმე დავამთავროთ. დავდგეთ, გაუძლოთ. დიდი მადლობა. დღეს სასჯელის შეკრებითობის პრინციპმა მოიტანა ის, რომ მცირე დანაშაულის გამო ადამიანები სრულიად შეუსაბამო სასჯელს იხდიან. ჩვენი საპატიმროები გადაჭედილია. აღარაფერს ვამბობ იმ ყოველ დაუტანელ პირობებსა და პატიმართა სიკვდილიანობის დაზე, რაც ასე გამოარჩევს ჩვენს ქვეყანას ცივილიზებული სამყაროსაგან. პირობას გაძლევთ, რომ ამ საქმეშიც დავამყარებთ წესრიგს. ჩვენ გადავხედავთ კანონმდებლობას, გავაუქმებთ სასჯელის შეკრებითობას და ყველა პატიმარი დანაშაულის შესაფერ სასჯელს მოიხდის. ამ ხელისუფლებამ მრავალი უდანაშაულო ადამიანი პრობაციონერად აქცია. გარდა იმისა, რომ ეს დღეს ბიუჯეტის შევსების ერთ-ერთი წყარო გახდა, ხელისუფლება მათ და მათი ოჯახების წევრებს შანტაჟითა და დაშინებით აიძულებს ნაციონალების სასარგებლოდ მუშაობას და არჩევნებში მხარდაჭერას. რა ვქნათ, ხალხო, ხო არ შევწყვიტოთ, როგორ ფიქრობ? ძალიან აგრები ხარ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვირდებით, რომ დამოუკიდებელი სასამართლო გადახედავს ყველა უკანონო პატიმრისა და პრობაციონერის საქმეს. ჩვენ არ ვაპირებთ პატიმრებთან ანგარიშორებას, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან. ჩვენ ვიზულებთ იმისთვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა რაც შეიძლება სწრაფად მოახერხონ ადაპტაცია და სრულფასოვან ადამიანებად დაუბრუნდნენ საზოგადოებას. ჩვენ არც ერთი ადამიანი არ ყავს დასაკარგი. ჩვენ გვირდებით, რომ ადამიანი ჩვენი ხელისუფლებისათვის თავარი ღირებულება იქნება. ჩვენ ვიქნებით ყველას ხომაგი, ყველა ადამიანის, ვისაც სახელმწიფოს დახმარება დასჭირდება. ჩვენ გვირდებით, რომ რუსთავს დაუბრუნებთ ღირსებას და ძლიერებას. სრულად შევაფასებთ ამ ქალაქის პოტენციალს. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად დამუშავდეს აზოტისა და მეტალურგიულ ქარხნებში არსებული საწარმოები. ჩვენი ოცნებების ასრულებას გაუმარ! დავაინტერესებთ როგორც ადგილობრივ, ისე უცხოელ ინვესტორებს, რათა მათი შემოსავლით ქალაქში რეალური სამუშაო ადგილები გაჩნდეს. ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართ, რომ რუსთაველი მეტალურგების, ინჟინრების, ქიმიკოსების მონაწილეობით დავიწყოთ ქართული სოფლისათვის მანქანა დანადგარების, შხამქიმიკატების, სარწყავი მილების და სხვა საჭირო ინვენტარის წარმოება. რუსთავს ისეთი მდებარეობა აქვს, რომ ქვემე ქართლსა და კახეთში მოწეული მოსავლის დაბინაება, დაფასოება და გადამუშავება ამ ქალაქმა შეიძლება თავის თავზე იტვირთოს და ამით ხელით შეეწყოს კვების მრეწველობის განვითარებას. თანამედროვე მაღალ ტექნოლოგიური საწარმო სამუშაოება დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის და მოსახლეობის არც თუ მცირე ნაწილი დასაქმდება. რუსთავში თამოყრილია პროფესიული ტრადიციები და ცოდნა, თაობათა გამოცდილება, რომლებიც ახალი კადრების, ახალი თაობის მომზადებასა და აღზრდაში დაგვეხმარება. რუსთავი შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდები არა მარტო
თეორიულ ცოდნას მიიღებენ, არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, სახელოსნოები, სტუდიები ეს გამოაცოცხლებს რუსალს და ახალ ფუნქციას მიანიჭებს ამ ქალაქს. საქართველოს გაუმარ! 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 გზახსნილი იქნება ყველას. გახსნილი იქნება ყველას, რადგან განათლების რეფორმა, რომელსაც ჩვენ გეგმავთ, ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად სახავს სწავლა-განათლებას მთელი ცხოვრების განმავლობაში, რაც ხელს შეუწყობს ახალი პროფესიების დაუფლებას. თქვენი ჯანმრთელობის დაცვაზე ზრუნვა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ქართული ოცნებისათვის ჯანდაცვის საქმე 20 წელზე მეტია სულ უკან მიდის. ამ ხელისუფლებამ ამიტომ ახალი საავადმყოფოები ააშენა. ამ საავადმყოფოების აბსოლუტური უმრავლესობა არასტანდარტული და შესაბამისად უხარისხოა. ხოლო მკურნალობა ისე ძვირია, რომ ხალხისათვის მიუწვდომელია. ამიტომ ავადმყოფობა ჩვენი მოსახლეობისათვის, განსაკუთრებით კი პენსიონერებისა და გაჭირვებული ადამიანებისათვის ხშირად სასიკვდილო განაჩენია. ეს უნდა შეწყდეს ხალხო, ჩვენ უნდა შევძლეთ ჩვენი ხალხი შევინარჩუნოთ და მათი მკურნალობაც მოვახერხოთ. ქართული ოცნება ბოლოს მოუღებს ამ უსულგულობას იცოდეთ. ყველას ყოველ თქვენ დაგას ექნება სამედიცინო დაზღვევა. მიდებით ამას და აუცილებლად გავაკეთებთ, იცოდეთ. ჩვენ ჯანსაღი, განათლებული, მშრომელი, ღირსებით სავსე და ამაყი ხალხის ხელისუფლება უნდა ვიყოთ. ჩვენ მივახცევთ ამას. ჩვენ ყველანი ერთად. ჩვენს ხელისუფლებას ეწოდინება, რომ ყოველ თქვენგანს, თითოეულ ადამიანს თვალის ჩინივით უნდა გაუფრთხილდეს. ჩვენ დავადგენთ საარსებო მინიმუმის ახალ რეალურ ზღვარს. ცხადი ეს ზღვარი აღარ იქნება დამამცირებელი. პენსია არ იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე რეალური საარსებო მინიმუმია. ჩვენ გავაორმაგებთ სოციალურ დახმარებასაც. ამ დახმარებას ყველა მიიღებს, ყველა ვისაც იგი ნამდვილად სჭირდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დახმარების მიღება აღარასოდეს მოხდება ადამიანის ღირსების შელახვის ხარჯზე. ჩვენ დავიცავთ დასაქმებულთა ინტერესებსაც. ერთხელ და სამუდამოდ მოვაწესრიგებთ შრომის კოდექსს და მას ევროპულ სტანდარტებს მივუახლოვებთ. ამას დიდი ხანია შემოდგომაზე ჩვენს არჩევნებში გამარჯვებას გაუმარ! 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 ამას დიდი ხანია ამ ხელისუფლებისაგან ითხოვენ ევროპის საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ ხელისუფლება ჯიუტად არ ასრულებს მათ მოთხოვნას, რადგან სწორედ ამ კაბალური შრომის კოდექსით მოახერხა მან თავხედური რეფორმების განხორციელება, რომელმაც ასეულობით 1000 ჩვენი მოქალაქე უუკმაპუროდ დატოვა. სააკაშვილს გონია, რომ აუცილებლად უნდა ჩამასროს და ჩემზე ადრე ჩავიდეს ყველგან, სადაც მევაპირებ მისვლას. ასე მოიცა რუსთავშიც. ჩამოვიდა და ტყუილები დაახვავა. ვის მიმართავდა ნეტამ ამ ტყუილებით? თქვენ რომ არ მოგვართავდათ ნამდვილად რუსთაველებს, გაჭირვებასთან მებრძოლ ადამიანებს, ცხადია. ის მიმართავდა თავის წარმოსახვაში არსებულ ვირტუალურ პუბლიკას, რომელმაც აღარ იცის საწაიღო თავისი წარმოსახვითი კეთილდღეობა. სააკაშვილი ყოველ გამოსვლაში თავს იწონებს საქართველოში ჯერ არ ნახული მშენებლობებით. თითქმის მთელი საქართველო ხარაჩუებშია ჩასმული. დაწყებულია და შუაგზაშია მიტოვებული. გზებისა და სხვადასხვა ობიექტების მშენებლობა. იმის მაგივრად, რომ დაწყებული მშენებლობები ბოლომდე მიიყვანონ, ახალი პროექტებია წამოწყებული. ამ სურათის შექმნა სააკაშვილს იმ ილუზიის შესაქმნელად სჭირდება, რომ თითქოს ქვეყანა აღშენებლობის გზას ადგას, რომ საქართველოს ისტორიაში პირველად აღმშენებლობის ასეთი მასშტაბები. სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ეს ეგრეთ წოდებული სამშენებლო ბუმი იმ კრედიტებით წამოიწყო, რომელიც ჩვენმა პარტნიორმა ქვეყნებამ გამოგვიყვეს ომის შემდგომი რეაბილიტაციისათვის. ამ თანხების, ამ ვალების გადახდა სამომავლოდ ჩვენს გაჭირვებულ ხალხს მოუწევს.